მეგობრებო და ანუ სახლის ყიდვა შემიძლია, მაგრამ ჯერ ანუ დათოს უნდა დაველოდოთ რა. რა დაველოდოთ ბიჭო, მე უკვე დავამთავრე. ანუ ხო ხო უნდა იყიდო სხვა სახლი. ხო, ჯერ არ ვაპირებ, აქ დავრჩევი ცოტა ხანი და მერე ვაპირებთ. 2 400 000 მინდა რომ ეს მაგრობა მანქანა ვიყიდო. ო ბიჭო, ჩემ სახლში ხარ? ჩემ სახლში ვარ, ჩემ სახლში. ბიჭო, შენი მანქანა აყიდე ჩემ სახლში. ვიცი ხო? ხო, წაიყვანე ახლა დროზე. თორე რა? ხო. თორე რა დაგიხია. მიდი ება. ვის მოდი ჩემ სახლში. მოვა. წაიყვანე მანქანა რა, ძმარს. შევადრიფტავოთ. ვაიმე მაგრა შევადრიფტავ, ხო იცი? აი ესაა ჩემი, ამასადაა ჩემი მანქანა რა. აი ბიჭო. აი აქ ენა ჩემს მანქანასთან და ეს ჩემი მანქანაა, ხა მოვიყვანე. მე ბიჭო მინდა ტესლა რა ვიყიდო. მე ლამბორჯინი. ბიჭო მგონი ლამბორჯინი არ არის აქ. რა არა ძმა არის. ყველა ლამბორჯინია თითქოს. უჰუ. აა არის არის. არის არის. მეგო მანქანების კოლექცია მინდა. მე ორი მანქანა ვაკლია და ვექნება. რა ორი გაკლია ბიჭო? სულ მანქანები არის სულ ძმა რამდენი? აქ მის. 2 მილიონი მაქვს დათო, დათო 2 მილიონი მაქვს. აუ ბიჭო ტესლა მინდა და ვერ მოძებნი სულ. ტესლა არის აქ. სად არის? ტესლა სად არის ბიჭო ტესლა მინდა მე. რას იძახი? მართლა? არ იცოდი. ხო, მართლა. ეგ არის ვიპოვე ტესლა. My Tesla is here. რამდენი ღირს ტესლა? იმენად. ეხლა აღარ ვიჩვენებ. რამდენით გადაიყიდე? 284 000 მგონი. უიმე, რა ცოტაა. არა, მაგარია. აბა მაჩვენე როგორია. ეს აქ მეორე ტესლაც არის და ეგეც. ჯერ ის დააყენე აბა. ესაა ბიჭო, ჟიგულისა ბიჭო. ხო. ბიჭო, რამე კაი ტესლა მაინც გიყიდა, რას გავს? აუ ბიჭო, მინდა და. აა ეს შენი ეგ 1 მილიონი. მე 2 მილიონი. დიდი მინდა ერთი ტესლა. ბიჭო, კაი ტესლა იყიდე. თორე ძალიან აა სინამდვილეშიც ეგეთი ტესლებია. ხო, მაგრამ უშნოები. უშნო შენ. ისეთი იყიდე, აი რაღაც მაკლარენისა ვიცი რა. ეგ ვაფშე ტესლა არის? მაკლარენისა ვიცი რა ტესლა სინამდვილეშიც და აქაც. უფ. მაშინ ოი, რა შედრიფტა. გაიწი ძმა, რამით გადამიარე? მე რა მოკლევოდი და სულ. მეტი ეხლა. მე რა გადაგიარე რა მოკლე მოგეწონება? არა, კი. ვეღარც მომეწონება უკვე. მკვდარი იქნებ. I am very smart, bro. No, you are stare. You are silly boy. You are silly nigga boy. You are dumb nigga boy. Oh no. I not nigga. Yes, you are nigga. You are nigga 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 nigga. ზანგი გისმენთ, dumb, silly, foolish, and stare boy. No, you. No, you are very. You yes, and I not. Yes, you are. No, I'm not. Yes, you are. You are nigga boy. ნიგა. მეგობრებო, რაღაც ვიდეო უნდა გაყურებინო თვითონ გუჩიტეში, ატანი კაცი եմ შეუდნენ. 4 წლის. აუ, თვითონ გაგიჩნდა, არა ორივე. აუ, თე მე ლამბორგინი ვიყიდე. რამდენია? 1 200 000. მე 3 მილიონიანი მინდა ვიყიდო. ვაიმე გავიწე. ანუ გობახიები დგას. მე რო ყველა ეს. ჩემი დრიფტები გაცენო. ოპა! მოვდივარ დათო. დათო მოვდივარ დათო, ნიგა ბოი. ნიგა ბოი. მე რატომ? ვაიმე რა გავაკეთე ჩემ კაი. ახლა რო ბაღში როგორი ნიგა იყავი გახსოვს? ნიგა არ ვიყავი. დიდ თმიანი ვიყავი. როგორ არა იყავი? დიდ შენ ნუ ასე ეხლაც ნიგა ხარ. აა სიგმა სიგმა ოი. შენზე მეტი ნიგა ვარ. რა? შენ ჩემზე მეტი ნიგა ხარ. მე ნიგა არ ვარ, მე თეთრკანია, კანისფერი ვარ. ძალიან თეთრი არ ხარ. კანისფერი ვარ. არა, ძალიან კანისფერი არ ხარ. არა ფერი ვარ. რაც ის ანუ თან ნიგა ხარ, თან არა, ეგეთი ხარ და მეც ეგეთი. რა თან ნიგა თან არა. ნიგა ვარ ასე. სულ შავი როა ეგა და ჩვენ ყავისფერი. ყავისფერი შავი. გაიგე? არა, ბიჭო, თან არა, ანუ თან კანისფერი, თან თან შავი რანაირად ვარ ბიჭო. ბიჭო, ძალიან შავი არა ხარ, თუ რო ხარ? შავი ვაფშე არ ვარ. ან თეთრი, ძალიან თეთრი არა. ვიცი ხო, ძალიან თეთრი არა ვარ. არა ბიჭო, მეც ეგეთი ვარ მე. ვაიმე კოღო დავიჭირე ხელი შემთხვევით. Sorry კოღო. შემთხვევით. ხელი დამედო და მოვკარე. ავა ტესლას გავაწონებო. დათო დათო წამო შეჯირი გინდა ანუ შენი ყველაზე მაგარი მანქანა მოიყვანე და ჩემი ყველაზე მაგარი მანქანა მოიყვანე. ბაზარი არა ლამბორგინის მოვიყვანე. წამო ბიჭო აქ მოდი. შეიძლება გამასწრო, იმიტომ რომ ეს კლასიკის თავითადაცაა. მოდი. დათო მოდი. მოიცა მოდი. ავა, ლამბორგინის წითელი არ მოხდება, შავი უნდა გავხადო. სადა ხარ, სადა? აი სულ ბოლოსია. დათო. დათო. სულ ბოლოს. გზის დასაწყისია. აგე გაჩე ბიჭო, სად მიდიხარ? მოდი. არა წამოდი. 1 2 3. ასო აღარ. სა მოვიგე. რა გათო. ჩემზე მალე მოვედი. რა შეიძლება ბიჭო, მე მოვედი პირველი ძმა. დათო გიჟია. ახლა დრო აქ იყო? აქ იყო? აქ არ მიბოდი მე. აქ ნელა მივდიოდი. დათო, ჩემი მაგარი მანქანა, ჩემი ყველაზე მაგარი მანქანა განა ხო? დათო. გავიჭერ. ბიჭო, აღარ ეს მანქანა. ეს ნუბობა მანქანა გამოვიყვანე, დათო, ეს ნუბობა მანქანა მყავდა. არ დადის. 100,000. ბიჭო, ორი წუთი დამელოდე და იცი რა მაგარ მანქანას გამოვიყვან? ჩაგხივ იმენა. მეგობრებო, 4 ბიჭო, მილიონი. გარაჟში აღარ ეიდოაც ვაპირებ, როგორც მიხვდით. რა 4 მილიონი? 4 მილიონიანი მანქანის ყიდვას ვაპირებ. ამან ჯერჯი დამეკავე. რა? ბიჭო, ჩემი გარაჟი აღარ იღება, ძმა. მგონი ეგ ჩემი გარაჟია, მერე ჩემ სახლში ხარ. აუ, რეკონექტი მიჩვენა, ძმა. ხო, დათო, აბა ეხა შემეჯიბრე. რეკონექტი მიჩვენა, თქო შენ ვერ გაიგე? ხო და რო შემახვალ შემეჯიბრე. აუ, 5 მილიონი. აუ, შენ ეხლა იყიდე, ძმა. შენ ეხლა იყიდე. არა, მყავდა. აბა ამდენი ხანი რატომ არ გამოიყვანე? რავი, ისა კაი, შენი მანქანა მაინტერესებდა. მაგას ვიდეოში ვნახავ. მაგას ვიდეოში ვნახავ. შენი მანქანა მაინტერესებდა როგორი იყო. მოდი არა შემეჯიბრე. რას დადის? ბიჭო, მაინც მანქანები გავაჩინო შენ ნახე. 150-ია ამის სიჩქარე. ეგრე ცოტა? რა? ეგრე ცოტა? რა ცოტა ძმა, 50-ით დადის შენი. ლამბორგინი არ დადის მოკლედ ძმა. 100 რაღაცა იყო. 120. 120 ხო? 120-ით დადის. არა. როგორ არა? აუ ძმა, აი მანქანები დაიმოწმო ძმა. აუ ძმა, მაშინ რა მანქანები მყავდა უნდა გენახა. ბიჭო, მე რა მანქანები მყავდა ძმა? მე ბუგატი მყავდა. 16 მილიონიანები, 20 მილიონიანები. აუ, რა დრო იყო? აუ ხო. ეს 45 მილიონიანი რა მაგარია. არა, მეორე სახლში ხო გადავიდეთ. რავი, ჯერ არა. ჯერ ერთი შეჯიბრი და წამოვიდე. კაი, მოიცა ლამბორგინი გავაჩინე. იმ ადგილას მოდის. ლამბორგინი გავაჩინე. მეგობრებო, თუ გინდათ შეჯიბრი რომ ვნახოთ, მერვე ნაწილი აუცილებლად.